Valeri Ceceilașvili, Moscovici și Sakartvelos scopili elci, tu când beori sua regalie, îți gaut, magram, am șemt hoa și bnișnul lor, ni sorat izgamus tileba, romelis tu când ruseci mușa obișe de gat, dacrciat. Padnu Valeri, reuși e pasept am gadat scot tileba, suerui tu iroes, pevristui si homo ludnelism, za deboda, rogulci ideologii urdoneze, scoate pis cetrobine bebi modioda, analogii ura da sa vlati din ansi o reacție, bi, bolu reacție, sugram de dmeț am și gavat snop, metele mahura blas, Magram ai tăcut eluditoarea, dar ugoric neva pirueli și pasem. Tia, ca să ne-am dus la tarcopila, surprize, uprometi, ses Gheorghi, pe picro, pilda pe ruse, ti se interese pe ședice, am gadat scotile pe bismiche, bada. Adrețul unde am ieșit, s-a gutare interese pe dan gaum din eres, gadat scotile, ba magram armires, la ski de vet hel metcole, sima zero, realura, s-a gutare sa gare o politicuri prioritate pe zgan, hurțele, pe zdros, i se nihem zvane lume, ragaț gaurcoveli, ideologiuri și tampebi, romeliți, hovotui, smața sargeblot, ar mușea o psehla, zogadi și paseba romivcet, gasa gebiaru, ruset i-am omșit. Marțhteba, ce s-a bambisat, misi gaulene, bisus deba, tamitom ruseti azilire, sakutar, stelubepsro, mohazo, sakutari, ahali ecosistema. Amise, arumatebelim, steluba, iho, macioris, schramaisis, ahlumit, sadac, es șekriba, es ketrovanta banake, ja se odkvat, da, anu, is gaumetuleba, im sahebi, sumlebicic, putin zguerze, iho, ne nis, pirdapin mi utiteb darom, es steluba, mai zamaic, armatebuli araris. Am zis ponze, vina idan soplio hteba șaute tri, da es ikumșeba es ruhi peri, asa tu cuat zona, hoda sa cartul od stilops, am zona și raz, arăt că lui sau brio, sa riz, zalien fundamentul șet stoma, aman misa sa șoleba ruset, epicrarum, șeiz leba ceni, șetreva, dresam ecosistema și dek, etrovanta banakși, da și sa bamisat, es gadat cu tine, bat sama zia. Pa domnul, tu ai nahsenit situa șetreva, da me, mai înțeleg, da me, dicina am de gobas, sa cartul scheli spulebis hridan, verset etap, zver, vat hop. Și să trebuie am atare pe rigirte, se ni tot mi-l tuia nichit. Mă gram, tu când cu trom, ta od rusetis interese și cu ogo de dihanie, razgulismo, dromelie este interes. Am razgulismo, pisurom, sa cartuloze, se ghi, tu undo da realura truset, sa gutari berkete bi sa mukle de bada gazli reba, mașina mi zgakete ba adre unda moehti na adre me vam bob Gheorghi, vidre od zda od teber vam de șarșan, vidre om zda izgă da imitoro, am om izda zgă bi șemdec, es gasta, gahta, nu srule bit scoasam haroșim scorubda, să vă mulțumesc. Nu, rătcma unde zustat maseva pase pe nai din ame ecosistema și caertiare maniș nașimasrom, țin euro caușiris candidatii cu etnicieră, europoli perspectivă ați câți aguert meva pe nai din veți arăbit am aștept cu at absolutură de gans cuvul banacși daș, udaot șeguic niz alian seriosul probleme, pses filosofiuri probleme bia zoga de tânu is problema tu sadwar realurat, da martla unde absuam de tam câți cuat cer sadwar trez. Civilizațiile arceovani, anu, sicetis pharze, tu borotabis pharze. Și să bami sa taket pharze, tu art, mașin cuen, guexneba, scola nari perspectivă, gresarist, armul din el, șesa zlobobobi, sa imisotrom, cuen realurat avicioț, in cuen isagareo politicului, prioritate bis, ganhorțele bis, gzaze. Magram tu iket arvart, mașin espanjara, dai hureba, da, magram rodisa cuen, me vam dimas rom, sa cartoloze, gaidziliere bine, da, sa, me ați gulis cum obdi. Rătcam unde am tauroba ertia, magram sazogadoi bada, mici ganscoba, ho gasange biaro, europis scenaris, mimartuli da. Aia mici ganei trale biscen tu undo da, ragat snabije bizgatet gmaruse, cadre unda gaiete binamet kies. Echla gaiete imitom rom tulis rom echla es droa, sa imisutro sa cartulos es tauri arcevani aset cuat, ganei tralos ca gad moi biros tauisken vinaidan. Realurat mici gaulene bim țirdeba, maciuri samhret Caucasia și am cutrit Sakartvelo are ძალიან seriozuli componente, misi politici izgazilierebisa regiun și de cu ala pe zgaketep, sa imisotrom,
ეს გავლენები შეინარჩუნა. ბატონო, თქვენ უკვე ახსენეთ და ეს ფაქტობრივი მოცემულობა, რომელსაც თავად ქართული ოცნების ლიდერები აღიარებენ, რომ აქ ჩვენ გვაქვს კონფლიქტი, ანუ კონფლიქტი როა არ აღიარებენ, მაგრამ ის რომ ჩვენი ქვეყნის აბსოლუტური უმრავლესობა თავის ქვეყნის მომავალს და პირად მომავალს ხედავს დასავლურ ცივილიზაციაში, ევროკავშირში, ასე ცივილიზებულ დემოკრატიულ სახელმწიფოების გვერდით, ამაზე კონსენსუსი თითქმის არსებობს ამ ქვეყანაში, არის მცირე რაოდენობა ადამიანებისა, რომლებსაც რუსეთთან უკეთესად წარმოუდგენიათ თავიანთი მომავალი. Ძირითადად ეს უფრო წარსულში ხედვის შედეგია, მაგრამ მაინც წარსულში დანახული მომავლის. აი ამ კონფლიქტის გათვალისწინებით, როდესაც ხელისუფლების პოლიტიკა აშკარად მოსკოვისთვის სასიამოვნოა, საქართველოს მოსახლეობის განწყობა მოლოდინ შეკვეთა დავარქვათ ამას, არის მიმართული ევროპისკენ. Როგორ უნდა მოგვარდეს ცივილიზებულ პოლიტიკურ პროცესში ეს საკითხი? Ესე იგი, რა თქმა უნდა, ესე იგი, განწყობები საქართველოში, საქართველოს მოსახლეობაში არის სრულიად გასაგები და ეს განწყობები ძლიერდება და რატო? Იმიტომ რომ დემოგრაფიული სტრუქტურა იცვლება ჩვენი, ანუ ახალგაზრდობა შემოდის უფრო და უფრო აქტიურად პოლიტიკურ ცხოვრებაში, 7, 8, 19-ის მოვლენებმა ძალიან კარგად დაგვანახა და შესაბამისად obiecturi canonzomiere barom, ძლიერდება Gheorghe, Europei sadmi, ჩვენი ანუ თქვათ simpatia და განწყობა და ასე თქვა. Ეს ყველაფერი ძლიერდება და შესაბამისად ეს ყველამ უნდა მიიღოს მხედველობაში. Და ამის საწინააღმდეგოდ, ესე იგი, მუშაობა არის ძალიან ძალიან სახიფათო. Მე ვფიქრობ, რომ ეხლა რაც არ უნდა გააკეთოს უკვე რუსეთმა, ეხლა ეს ვიზები, ეხლა ფრენები საერთოდ კატეგორია სხვა, ეხლა უფრო რთულია იმ თვალსაზრისით, რომ უფრო მეტად გაგვირთულებს კონკრეტულად ევროპისადმი ჩვენი პროგრესის მიღწევას თვითონ ეს ფრენები. Ამასთან დაკავშირებით ტელემაყურებელს მე წაუკითხავ პირველ გამოხმაურებას ამერიკის შეერთებული შტატებიდან, რომელიც ფოკუსირებული სწორედ ფრენების კომპონენტზია. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი თბილის რუსეთ-საქართველოს შორის პირდაპირი ავიამიმოსვლის აღდგენის გამო შემთხვევაში მოსალოდნელი სანქციების შესახებ კიდევ ერთხელ აფრთხილებს. დასავლეთის არაერთი სახელმწიფო, მათ შორის შეერთებული შტატებიც, გრძალავს რუსული თვითმფრინავების მათ საჰაერო სივრცეებში შესვლას. თუ რუსეთსა და საქართველოს შორის პირდაპირი ფრენები განახლდება, ეს ჩვენ შეშფოთებას გამოიწვევს სანქციების შესაძლო დაწესების გამო იმ ქართული ავიაკომპანიებისთვის, რომლებიც იმპორტისა და ექსპორტის კონტროლს დაქვემდებარებულ თვითმფრინავებს მოემსახურებიან. მთელი დასავლური საზოგადოება დაშორდა ამ სასტიკ რეჟიმს, ახლა რუსეთთან ურთიერთობის გაღრმავების დრო არ არის. ქართველი ხალხისთვის მაღალი ალბათობით ისაა უმჯობესი, რომ პუტინმა თავისი ჯარები გაიყვანოს საქართველოს ტერიტორიის რუსეთის მიერ ოკუპირებული 20%-დან, ვიდრე პირდაპირი ფრენების აღდგენა ან სავიზო რეჟიმის შეცვლა. ნათქვამია ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლის მიერ სააგენტო აქცენტისთვის მოწოდებულ ოფიციალურ კომენტარში. ეს არის პირველი რეაქცია. ამერიკელების პრინციპში თითქმის ანალოგიური შინაარსის გაფრთხილება განცხადება რამდენიმე თვის წინათაც გაკეთა მაშინ, როდესაც მოვიდა პირველი სიგნალები, რომ მოსკოვი აპირებდა ამ გადაწყვეტილების მიღებას. არა მხოლოდ ამერიკიდან, ჩვენ იგივე სიგნალები მივიღეთ ევროკავშირიდან, როდესაც რამდენიმე კვირის წინ ამაზე დაიწყო აქტიურად საუბარი ამ ფრენების აღდგენაზე, მაშინ ბატონმა პეტერ სტანომ, რომელიც არის სპიკერი ჟოზე ბორელის, პირდაპირ განაცხადა, რომ ეს იქნება აღქმული, როგორც წინააღმდეგობა ევროკავშირის მიერ დაწესებული სანქციების. ანუ ერთი მხარეა, როდესაც შენ სანქციებს არ უერთდები, ხო? ამისთვისაც ვაკრიტიკებ ჩვენ მთავრობას, მაგრამ მეორე, როდესაც ეწინააღმდეგები ამ სანქციებს. Da, შესაბამისად ეს გადაწყვეტილება იქნება ძალიან ძალიან ფუნდამენტალური მტკივნეული შეცდომა ჩვენი. Ეხლა ამას მოსდევს მთელი რიგი გარემოებების, ხო, იმიგ მოპარული თვითფრინავები, ასე ვთქვათ, რომელიც ჩვენ უნდა დავაპატიმროთ პრინციპში და მფლობელებს გადავცეთ, ტექნიკური მომსახურება უნდა ვაწარმოოთ ამ თვითფრინავებს და ასე შემდეგ. სხვათაშორის რუსეთის ტრანსპორტის სამინისტროს ეს პრობლემა კარგად ესმის, გააკეთეს განცხადება ამასთან ერთად, რომ ჩვენთან
ან ფრენებს აწარმოებენ მხოლოდ სამამულო თვითფრენავებით, ანუ თუ ილი და ასე შემდეგ. ხლა ეს მეორე კითხვა კიდე, რომ რამდენად უნდა ენდოს ბუნებრივი, ესე იგი, მგზავრი ამ თვითფრენავებს და რა გამბედავი უნდა იყოს, რომ აიღოს ბილეთი ამ თვითფრენავში ჩასხდეს, უბრალოდ უსაფრთხოების პრობლემების და გამო. Მაგრამ აი ეს იმას ნიშნავს, რომ ბოლომდე მაინც ასე ვთქვათ, არ კარგავენ რეალობასთან კავშირს. Რამდენად აქტუალური იყო საქართველოს მოქალაქეებისათვის რუსეთის უვიზო რეჟიმის საკითხის გადაწყვეტა იმ პოლიტიკურ ფასთან და საფრთხეებთან შეწონილ მდგომარეობაში, რაც ახლა ჩვენ საუბრობდით. Ჯერ ერთი აი საუბარი იმაზე, რომ მილიონზე მეტი ქართველი ცხოვრობს რუსეთში და ასე შემდეგ. Თქვენ რა მონაცემით? Არა, ნუ ახლა ეს რა თქმა უნდა, ახლა ეს ძალიან გადაჭარბებული ციფრია. Მე ვფიქრობ სხვათაშორის, რომ აი იმ ქართველების უმეტესობა კი არა და თავად რუსები ტოვებენ. Რუსები ერთი რუსები ტოვებენ. Გაიტანონ თავიანთი ბიზნესები, გამოიტანონ თავიანთი კაპიტალი, გადაარჩინონ თავიანთი შვილები სიცოცხლე პირდაპირ გაგებით, რომ არ მოხვდნენ ამ ასე ვთქვათ სასტიკ ტერორისტულ ომში და ასე შემდეგ. ხალხი იქნა გამორბის, მათ შორის ქართველები უპირველესად. მათ შორის აი მაგის თქმა მინდა, რომ მათ შორის ქართველები, ჩვენ არ ვიცით ხვედრი წილი რამდენია იმ ქართველების, რომლებიც თუნდაც იქ რუსეთის მოქალაქეები იყვნენ, მაგრამ მიხვდნენ თუ რასთან აქვს საქმე და დატოვეს რუსეთი და დაბრუნდნენ. ეს ერთი. მეორე, იქ რა თქმა უნდა მილიონი ეს არის ძალიან გადაჭარბებული. Მე არ ვიცი რითი ხელმძღვანელობს მინისტრი, როდესაც ამას საუბრობს. Მე ვფიქრობ, რომ იქ არის დარჩენილი სადღაც 150,000-მდე ჩვენი თანამემამულე და რამდენია ეკიდან რუსეთის მოქალაქე, ესეც არ ვიცით ჩვენ. მაგრამ ამ თვალსაზრისით რა თქმა უნდა რაღაც ნაწილ საზოგადოებას, რომელსაც ობიექტურად ესე იგი ესაჭიროება რუსეთში მგზავრობა, აქ სხვადასხვა მიზეზი შეიძლება იყოს. მათთვის რა თქმა უნდა ეს მისაღებია, ეს გადაწყვეტილება მათ ანუ შეუქმნის დამატებით კომფორტს. ამასთან ერთად კარგია, რომ აღმოიფხვრება ის კორუფციის ბუდე, რომელიც იყო საერთოდ ამ ვიზებთან დაკავშირებული, ამ რუსეთის ინტერესების სექციის ირგვლივ. მესამე დადებითი კომპონენტი შეიძლება იყოს ის, რომ ჩვენ აზერბაიჯანელ და სომეხ თანამემამულეებს დაეკარგებათ მოტივაცია, რომ აიღონ სომხეთის და აზერბაიჯანის პასპორტები, რათა იმგზავრონ ასე ვთქვათ ვიზების გარეშე მოსკოვში. ეთნიკურად სომხები, ხო, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად არათანაზომადი იმ შესაძლო ნეგატიურ გავლენებთან, არის შესაძლო კი არა. აი რომ შევაჯამოთ, რა არის ეს ძირითადი ნეგატიური გავლენა? ეს არის ის, რომ ჩვენ ვდგებით ისტორიის მცდარ მხარეს და ეს ყველაფერთან ერთად შეგუშლის ხელს, რომ ჩვენ ასე ვთქვათ განოხორციელეთ ჩვენი მთავარი ოცნება და მიზანი, რაც უკავშირდება ევროკავშირში გაწევრიანებას და ნატოში გაწევრიანებას. ეს ხო არ არის თვითმიზანი მხოლოდ გაწევრიანება, ეს არის გარანტია იმისა, რომ ჩვენ მივიღებთ მეტ უსაფრთხოებას, მეტ კეთილდღეობას და განვითარების პერსპექტივებს, რაც შემდგომში ჩვენ დაგვეხმარებას საიმისოდ, რომ შვიდობიანი გზით ჩვენ ევროპულ გზაზე შემოვიერთოთ ჩვენი დაკარგული ტერიტორიები და აღვადგინოთ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა. მხოლოდ ამ გზაზე შეიძლება ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების დახმარებით ამის გაკეთება. ჩვენ აბიჯებს გამთ ამის საწინააღმდეგოდ, შესაბამისად ეს პერსპექტივების დაგვეკარგება. ამაშია მთელი პრობლემა. ჩვენ კარგავთ ჩვენს ყველაზე დიდ მოკავშირეებს, ჩვენი რუსეთთან ერთიერთზე და უბრალოდ ერთიერთზე კი არა, ხშირად ვიმეორებთ ამ სიტყვებს, მაგრამ არა მარტო მის ჩრდილში რჩებით, არამედ მის ნაწილად, მისი სივრცის ნაწილად ვიქცევით. Და მითუმეტეს ამ შემთხვევაში, მითუმეტეს დღეს, როდესაც ის რა ჩვენს ბავშვობაში, ჩვენს ახალგაზრდობაში ჩვეულებრივი რამ იყო აღმართული კედელი, ხო, დასავლურ ცივილიზაციასა და საბჭოთა კავშირს შორის. Ну, ის რკინის ფარდა, ხო, რომელიც აქეთ მხარეს რუსეთი აშენებს თავის ამ ეკოსისტემას და მკეთროვანთა ბანაკს აყალიბებს, ხო, და თან მითუმეტეს ახლა იმისთან რუსეთთან, რომელიც მარცხდება, რომელიც სუსტდება, რომლის გავლენებიც ასე ვთქვათ რეგიონში და გლობალურად სუსტდება, ამას ჩვენ ხედავთ ყველა მიმართულებით. ამ რუსეთს, რომელსაც აბსოლუტურად დაცლილი რაღაც მიმზიდველობისგან, ჩვენ მიმზიდველი ხო რუსეთი ყოველთვის იყო ძალის ცენტრი. ასე იგი, არც მიმზიდველობის ცენტრი, არც ცივილიზაციური, არც ღირებულებითი, არც პოლიტიკური, არც ეკონომიკური, არც უსაფრთხოების თვალსაზრისით და არც ერთი კომპონენტით ჩვენთვის მომგებიან სიტუაციაში. პლუს მასთან
თანამშრომლობა ახლა არის ხიფათების შემცველი, იმიტომ რომ სანქციების ქვეშ არის და ჩვენ შეიძლება ვთქვათ ამ რაღაც დღეს და ხვალ რაღაც იაფასიანი რაღაც პლუსების და რაღაც მოგებების გამო დავკარგოთ გაცილებით მნიშვნელოვანი და ღირებული რამ და ეს ღირებული მნიშვნელოვანი არის პირველ რიგში პერსპექტივა ჩვენი ევროპული და ევროატლანტიკური პერსპექტივა ჩვენი რასთანაც არის დაკავშირებული ჩვენი უმთავრესი პრობლემები და მათი გადაწყვეტის პერსპექტივა. Მადლობა ბატონო ვალერი დაგემშვიდობებით. Ჩვენ ველოდებით არამარტო დასავლეთის რეაქციებს, არამედ საქართველოს მთავრობის რეაქცია როგორც იყო. Ნახეთ, საგარეო საქმეთა მინისტრმა თქვა, რომ მთელი რიგი ფაქტორების გათვალისწინებით საქართველოს პასუხისმგებლობა მთავრობა მარტო შეიძლება მიესალმოს ასეთი ტიპის გადაწყვეტილებას, რომელიც მოსკოვმა მიიღო თურმე საქართველოს მოქალაქეებთან მიმართებაში. Აი, ნორმალურ სიტუაციაში საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე dar როგორი უნდა ყოფილიყო საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადება ამის. Ну, ჯერ ერთი, ესე იგი, ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, როგორც მინიმუმ ჩვენ უნდა მოვახდინოთ სინქრონიზაცია სავიზო რეჟიმის. Ეხლა ჩვენთან რუსი ტურისტები, რუსი მოქალაქეები ჩამოდიან ერთ წლის ვადით, რუსეთმა ჩვენ დაგვიწესა 90-დღიანი შესვლის ასო. Ჯერ ერთი, ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, ამის სინქრონიზაცია შეიძლება მოვახდინოთ. Მეორე უპირობოდ შემოვიღებდი დღესვე სავიზო რეჟიმს დიპლომატიური და სამსახური პასპორტ სამსახურებრივი პასპორტების ფლობელებისთვის რუსეთიდან და რაც შეეხება ავია ფრენების აღდგენას, ხო? Იქ ეხლა ერთია რომ რუსეთმა ეს ხო ონხლივი პროცესია. Ეს არ არის მხოლოდ იმგენმა გადაწყვიტეს, შეწყვიტეს, მერე გადაწყვიტეს, ხო? აქ ჩვენი ინტერესებიც არის, ხო? Როგორც მინიმუმ ეხლა კონტექსტი შეცვლილი, მოცემულობა შეცვლილი, ნათელი საფრთხეები, გაფრთხილებების სახეზეა. Sancționებული ავიაკომპანიები არ უნდა დაიშვებოდეს, სანქციებული თვითმფრინავები არ უნდა დაიშვებოდეს. Ეს რომ არა სანქციებულს არც დაუშვებთ, მაგრამ აი რუსეთის მდგომარეობაში მყოფი ქვეყნის ავიაკომპანიებიდან ძალიან რთული ამოსაცნობი იქნება, რომელი დასანქცირდება მომენტალურად და ძალიან სწრაფად. Ნახოთ. რა თქმა უნდა. Მადლობა ვალერი ჩეჩელაშვილი მოსკოვში საქართველოს ყოფილი ელჩი მას ვემშვიდობ.